ერთიანი აპარატი, რომლითაც უნდა მოვახდინოთ ძროხის მოწვე. ესე იგი ჩამიცვია ჭირმა. კაი აბა სანდრო შვილო, უნდა წავიდი და ჭუჭის დარი სხვა არ დაგებწეს. კაი და სახლი დაალაგე. შემამოწმე ვიცოდე შენ მაიმუნო შენ რა უყურე ამას. აა მეთქი, ესე იგი ჯერ წასვლა და მაიმუნობს უკვე უყურე ამას. აა შენ მაიმუნო შე იცოდე. უი მე კაი ხო ესე იგი დავრიცხავ მაგ ჭუჭეს ამენაირად რა გადამრეს ეს ხალი რა. მოვშვი და ეს მაინც გაგვიძრო. უნდა მოვახდინოთ ძროხის შეწველ 5 minutes later. მინდა ვისაუბრო როგორ გავიგოთ აფეხილი არის თუ არა ძროხა. 20 minutes later. 2 hours later. უი მე მაქანის თავზე რაღა მინდა. ორ წუთში სახლში ვიქნები. აი მე ჭუჭყის დარიცხვა დამავიწყდა. უფ, ძლივს მოვედი რა. ესე დავრეცხავი ჭუჭulis სულ იცევს. აი მე დაერქვა ამ ბავშვს. აჰა. უფ, კიდე კაი მოვასწარი. მოდი აქო! აი შენ უყურე იმას რა. აი მე გასაწყვეტი დავრეცხი რა. აი ცუდ ყურე მოყარე საღანიო! აი მე ყურს აღარ ესვიება. ბაგი გამკვდარ რა. უფ, ძლივს კაი ამით გამოვიდა. აი ეს გავიდა, სულ სახლში ვიდგე ამას. ეს როგორ? არა, კაცო, არ იკბინება, გეთამაშება უბრალოდ, კაცო, რისი გეშინია, მოდი. არ იკბინება, არა, რა საერთოდ არ იკბინება. აუ! დეგენერატო! ფეხები არავის მოჭამო. დეგენერატი ეს. ბავშვო, ვიცით რას დავწერე ხა ჩაიწერეთ ყველა. არ დავინახო რომლებიც არ გიწეროთ. 5 minutes later. ბავშვებო ჩაიწერეთ ყველაფერი, ჰა? იცოდე უნდა შეგიმოწმოთ. ჩავიწერე ძლივს რა. რა? ისა შვილო, მოდი აქ, მოდი. კანფეტები ხო არ გინდა? კი, მინდა. მოდი აქ, აქ, მოდი. აქ, მოდი, მოდი. ტაკ, დავალებას წამიკითხავს, ის მინუსი ყოფილა. უი, ესეც. აჰა. სანდრო ძროხი მწველიაშვილი. სანდრო ძროხი მწველიაშვილი. მას დავალება სახლში დამრჩა. დაგრჩა და თავი რატომ არ დაგრჩა? წავიდე გახურება ტემპში და ტემპში მეთქი შენ შენ ვერ ძახობს შენ. წავიდე მიდი მიხო დაიკა მიხო. ე რა არის შვილო, მიაყუე? მაინდა ბურთი გადმომიდი გასაღად როგორ უნდა. აი ეს ხო დადებ შვილო, აი ეს ხო დადებ შვილო. ხო გამაექანები და დაიკავ! Hello darkness my ომე შვილო ფეხი არ მისდე ახლა ვის არა ათდომია ფეხი კაცო, მოდი ახლიდან. აი ეს შვილო ბურთს ხო აიგებ ესე შვილო, აი და დაიკავ! აბა მიხო რა მაქანებინე ეხლა მიხო ხა? დაჟირები ხარ თუ ხა 20 გუნი მალე. თქვენ კადრში ხედავთ. ეს არის ზეთიანი ძროხის საწველი აპარატი, ერთიანი აპარატი, რომლითაც უნდა მოვახდინოთ ძროხის მოწველა. აუ სემიჭკა მინდა რა. რა უყურდი და მის სემიჭკა კიდე რამდენი ხანია ვიძებ. რა უყურა, სად წავიდა სემიჭკა? აქ ყოფილა. ყოველი დღე ხა მეს მაგასა გეუბნები კაცო. ეხა ეს შობელ ძაღლი სემიჭკას ჭამს? შე საზიზღარი! აუ მეც ეს აქ. აი მარტინაო, ნოლი არის შენი ფასი, ნოლი. შე საზიზღარი. დებილების განსახირება, ნახე ესე იგი ჭამს სემიჭკას. ჯეკა, ჩემთან ჯეკა. ანუ ეხა მარტინას კი ჭამ, მაგრამ ცხოვრება ისეთი მარტინი კი სულ კი არ იყო კაცო. არა, რას ლაპარაკობ ჩემო ჯეკა? What the dog doing? ერთი დღე სოფელში. კაი, გასაგებია. ერთი კვირა სოფელში. ო და ეხლა ჩვენ აქ კაი ვჭამთ, კაი ვსვამთ და ჩემო ხვიჩა მე მინდა ამ ჭიქით ნანი ძალოთ და ჩვენს აქ შეკრებას გაუმარჯოს. უფ, როგორ გაფრინდა დრო? ერთი თვე სოფელში. წავიდა დრო ხა მაინც მოწველო, სხვა ვაყოთ. რატო ეგრე იწველება? ე? რომლები იყავით? ამოგხოთავთ ყველას თქვენი? ო და ეგრე გინდათ ბიჭო. გამურაშ, გამურაშ, დავუმოსლი. ხო, აბა რა გინდათ მითხარით, აბა მალე, მალე მითხარით. მალე გამურაშე ბიჭო, გამურაშე. თქვენ კიდე მალე მითხარით რა რატომ მომიყვანეთ აქ, რა გინდოდათ? გამურაშე, ნუ შენი მოკვდი მინუს 40-ო ამის. რა გინდოდათ, რაზე მომიყვანეთ? წავედი მე რა, კაროჩე რა. დამნოყეს, ამაყენით მალე. აბა სანდრო შვილო, იმედს ედინებ მოკეთილები შვილო? ენე, არა დედა ჯერ ამ იმეს ედინე, ცოტა ხანში იმეს ედინებ. სანდრო შვილო, მე ცოტა ხანი არ ვიცი, მე ვიცი ან ახლა, ან არასდროს. აყენე, ამ გადი შენ კიდე ქალო იქით რა გინდა, თან კარჯის თამაშო ვეხედავ? ე წამიღეს ტვინი. ამაყენე შენი დედა. შვილო, იცოდე ტელეფონი მომეცი, აღარ გაგიმეორებ, ყურებს არ გაჭრი, გაფრთხილებ, ეს ბოლო გაფრთხილება. ტელეფონი მომეცი თორე შენ მოგი ვაიმე მოკლეს. ვაიმე დედა, ხუთი წამი გვაქვს ქვეყნის დასაწოლება და დრო. ხუთი. ოთხი. სამი. ორი. ერთი. ხომ იცი რომ ჩემ ქამარს წინ ვერავინ ვერ აღუდგება. გამრაშ, გამრაშ. სანდრო, მესამე ნომერში რა მიიღე? მას მესამე ნომერში მივიღე 47. არასწორია შვილო, 69 მესამე ნომერში. დედა? ჩემ შვილიშვილს ხელი არ დაედება. დილა მშვიდობისა. შენმა დამრიგებელმა ადამიანი გამწამს. ცუდი ნიშნების გამო სკოლიდან ხარ გარიცხული. კარგი, დღეს წავალ სკოლაში და მაგას მოვაგვარებ. უი, ხო? შენი კატა გადავარდა დღეს დილით აივნიდან. ვაიმე, ჩემი კატა გადავარდა? დედა, ასე მშვიდად როგორ იძახი გამაგებინე დილიდან გამოვედი და რა ამბებით მოხვდები, შეიძლება ეგრე, სულ არ გიყვარლა? სიმართლე თუ გინდა, შენი ძმა უფრო მიყვარდა ყოველთვის. შენ დიდად არასდროს არ მეხატებოდი გულზე. ამ ოჯახში მამაჩემის გარდა მე არავის არ უყვარ, ერთადერთია მეუნება, რომ ჩემი შვილი ხარ და ჩემი გვალის გამგრძელებელი ხარ. ამას რო გონია რომ ჩვენი შვილია? უშე გენაცვალე მამა, ჩემი გვარის გამგრძელებელი ხარ. 18-ის რო გახდები მანქანას გიყიდი. მა რო დამპირდი 18-ის რო გახდები მანქანას გიყიდიო, 18-ის ვარ უკვე. მართლა? არ მახსოვს ეგეთი. ნახე გარეთ რა კარგია მინდია. ირაკლი, მოდი აქ. ნახე შენი ორეული ვიპოვე. მიდი ბიჭო, ბავშვს დაელაპარაკე, შენი შვილი არ არის, ისეთი რთული პერიოდი აქვს ახლა. ორი სიტყვა უთხარი ბავშვს. კარგი, თან ნუ შემჭამეთ, კაცო. რა შვები მამი, აბა როგორ ხარ? როგორ მიდის სკოლაში საქმეები? რა სკოლა, მამა, უნივერსიტეტში ვარ, მეოთხე კურსზე. ქალო, ბავშვმა სკოლა რო დაამთავრა, ვერ მითხარი? აუ დედა, რა მწარედ ვარ გაცილებული. 40 მაქვს სიწრე. ნუ გეშინია დედი დამშვიდდი? შენს ორგანიზმში ახლა არის ვირუსი. ტემპერატურა თავისით აიწია ორგანიზმში, რომ ეგ ვირუსი მოკლას. როგორც კი ვირუსი მოკვდება, ტემპერატურა დაიწევს. მაგას არც წამალი არ უნდა და არაფერი. დამშვიდდი, არ ინერვიულო საყვარელო. ნეტა იცოდე რა ბაბუა მყავდა ცხონებული. მოიცა წამი. შენ გააცემინე ბიჭო? მე მაგას მისვამდი არაფერი. რას აკეთებ? ყველმა დედა, გამაგებინე. ყველმა ჯანმრთელობა მომხდეს, ყველმა დაგიფაროს. ღმერთო, ყველაფერი კარგი, სიყეფო ბედნიერება მიეცი ჩემ შვილს, წისქვა წარმატება, მაგის მოსვლამდე. არაფერი არ ეყინოს. მოიცა. შენ რო აცემინებ სიცხე ხომ არ გაქვს ბიჭო? მოდი აქ შუბლი მანახე. ღმერთო, ჩემი სიკვდილი. რაღაცა ცხელი მეჩვენებ. მოდი აქ. ძმრიანი წინდები უნდა ჩაგაცო. აუ, რა ძმრიანი წინდები არ მინდა. რა ძმრიანი გინდა მოდი აქ. გისმენ ჯუმბერ, ხო? კი, არ არის ჯუმბერ პრობლემა, ეგ Google-ის აქციები შეისყიდე და მაგ მილიონიან პროექტს რაც შეეხება, რაღაც დეტალები უნდა გავიაროთ და შემდგომში დავუფინანსებთ, არ არის პრობლემა. კი ბატონო, ჯუმბერ, ეხლა ვარ ძალიან მნიშვნელოვან შეხვედრაზე, აი ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა მაქვს და აღარ შემაწუხოთ, კარგი? კარგი. ბიჭო, ამიხსენი სპაიდერმენმა როგორ უნდა აჯობოს ბეტმენს, როცა ბეტმენს ამხელა ბრძოლის გამოცდილება აქვს, ჰა? რანაირად? შენ არ იფა, სპაიდერმენ ქსელები აქვს. აა, ქსელების სულ დამოვიწყდო. აქენი ბიჭო. ოი! მოდი აქ ბიჭო. კანები ვის დაუტოვე ღია ბიჭო, რა არის ეგ აი? ლიცით ხო ვაფშე? ბიჭო, რას აკეთებ ამდენხან გამოეთრიე მალე. ხო გითხარი ეგ შაურმა არ ჭამო მაგდენი წი წაკითხო. რა უნაწერია? დაგაბრმავა, მაგ ტელეფონმა, დაგაბრმავა, გამოდი. შენი. რას აკეთებ ბიჭო? გაზპრომზე კი არა ვარ დაერთებული, გამორთე ეგ გაზიდან. მოკლედ, მოგესალმებით მეგობრებო, ვინც არ იცით, ესე იგი გუშინ შევიჭერით თმები. TikTok-ზე დავდე კიდევაც ვიდეო და ვთქვი, რომ 50,000 ლაიქზე თუ ავიდოდა ეს ვიდეო, ანუ გამოვაჩენდი ჩემ თმებს. მაგრამ სამწუხაროდ ჯერ არ ასვლია 50,000-ზე და ვიღაცამ გადამიღო ვიდეო და ატვირთა TikTok გვერდზე, რომელსაც მოყვა საკმაოდ დიდი გამოხმაურება. ხო და გადაწყვიტე რომ ჩამეწერა ეს ვიდეო და მეჩვენებინა თმები, იმიტომ რომ რაღაც სხვისი ვიდეო და გაგეგოთ ჩემი გადაპარსული თმები. ვაიმე მეთქვა. მოკლედ ჯერ გაჩვენებთ როგორი იყო ჩემი თმები თმის გადაპარსვამდე. და მოემზადეთ. 3 2 1 და 1. ეხლა ხო გეღადავით, არ გადამიპარსია თმები, მაგრამ ძალიან მოკლედ მაქვს შეჭრილი. ნუ ესე, აუ ნინიც ანუ გეღადავით. ვიცი ხალხო უკვე ჰეიტ კომენტარების სუნი მცემს, მაგრამ რა ვიცი, მე მომწონს და რა ვიცი, თქვენ რაც გინდათ ის მითხრათ. ხო, როგორ ხარ, რა შვები? რავი, არა მიცემ შუა რა. ამო არ გინდა, თან ზიგზაგები ვიყიდე და რამე ფილმს ჩაუჯრეთ. ხო, ოღონდ გიხუთებ ქართულად იყოს დახმოვანებული. მალე მოდი. Days are over. გამარჯობა. შეიძლება? მოდი, შენ მოდი, თავი ისე იგზენი როგორც ჩემი ზიგზაგები. მოიცა. დღეს საკუთარ თავს არ გავხარ. მე ვარ ჯენზი, მაგრამ ვუყურებ ქართულად გახმოვანებულ ფილმებს. თუ. თუ შენც გაქვს მსგავსი მაგრამები, გვანახე ვიდეოთი და ამოვარჩევთ სამ გამარჯვებულს, რომელსაც ვაჩუქებთ ამ ზიგზაგების შეფუთვას. და არ დაგავიწყდეთ რომ გამოიყვანოთ ეს ფილტრი და საუნდი. ნახვამდის. უი, ლუკა ისე შენ და იმასთან რა ხდება? ჩვენ რო ვიცით. დავშორდით ჩვენ. გიღალატა ხო, აი ეგრეც ვიცოდი, აი ჩემამდე არ მოდის როგორ უნდა უღალატო შენ შეყვარებულს. აი ესეთი უგულო და ორპირი და საშინელი ადამიანი. მე უღალატე. პრინციპში რავი ძალიან კაი ქენი გეხვეწები, რას გავდა ეგ რა იყო. ვაიმე ლუკა, ხო რა ხდება? გავგიჟდები ეხლა ჩვენი უვლის ქვემოთ რო ბანკი იყო, ხო იცი? ეგ გაუძარცვიათ. ეგ ბანკი მე გაუძარცვია, iPhone 15 Pro Max-ზე მაგდებოდა ფული და პრინციპში ანუ ბანკში ფული რატო დევს საერთოდ? ანუ ფულს ტოვებენ ეს და მერე კიდე უკვირით რო ძარცვავენ. აი არ ვიცი. ხო ლუკა რა, აუ გზაზე მივდივდი და შემთხვევით ვიღაცა ქალი გავიტანე. აუ არ ვიცი, ვიღაც მოხუცი ქალი იყო და ვერ დავინახე და დავარტყი და არ ვიცი ცოცხალია თუ არა. რა ვქნა გეხვეწები მითხარი. აუ დაიკიდე მოხუცი იყო მაინც და ისედაც მალე მოკვდებოდა.